예수 그리스도 역지사오 셰리 차례 천소두이니 우슈굴리스라 마리아 칼라라구르 카샤리아니 주메리스 나카야시 쯤다 기오르기 웨디스 주아리 다르츠도 코피노고스 올라스티스 나만데리트레 잠텔로바 시케토 올라스 Тина сахалцо самжадис. Вашили я супрада, хлопчорит кубдарс. Хача пошта балагет. Ра განსაკუთრებული დატვირთვა აქვს კუბდარს ბატონ გიორგი. კუბდარს ძირთა დატვირთვა ერთი გემრიელი, ეს ერთი. ძალიან. მეორეც არის მონადირეების საგზალი. წეცის დამიხედვით, სვანურა როცა ხდება ახალი წლის წინა დღე, შემოდის მეკვლე. და თქვენ როგორც მე თქვენ აგირჩიეთ, გაიხარეთ. მე თქვენ გიცნობთ ორი წელიწადია და მინდა რომ თქვენ იყოთ ესე იგი ამისი შემსრულებელი. ძალიან დიდი მადლობა, ფეხბედნიერი ყოფილიყოს ჩემი ფეხი. მე გვპატივადრო, ასე თქვათ, მეკვლე ვიყო რატიანების ოჯახში, ამიტომ აი შოხა უნდა ჩავისო, ხო ბატონო გიორგი, სიამოვნებით. ყველა შემოწმება ახალწელს თქვენ განსაკუთრებით ასეთი შემართებით რომ მოგეხართ და ინარჩუნებთ აი ამ ეთნოსი რაც არის დავდივით დავდივით მურზაი ჰავადი მოე რიო Oh, yeah.